ვრცელ მე-16. ალლაჰის სახით 64-ის გარდა სხვა არაფერი არ ითხოვება. გადმოცემის თანახმად, ჯაბირ რადიალლაჰუ ან ალლაჰი შუა ალაისლათუ ესლამისგან გადმოგცემს შემდეგ ჰადის: ლა იუსელუ ბივეჯჰილლაჰი ილალ ჯენნეთე. ალლაჰის სახით მხოლოდ და მხოლოდ 64-ის მოთხოვნა, 64-ის ვედრება შეიძლება. სხვა არაფერი. ანუ ალლას აქვს თავისი სახელები და თვისებები. მათ შორის ერთ-ერთი არის ალლაჰის სახე. და ჩვენ წინა გაკვეთილებში გვაქვს განხილული, რომ ალლაჰის სახელების თვისებების მოხსენიებით დუის გაკვეთება შეგვიძლია. მაგალითად, როდესაც ვამბობ: ია რაბი, ია რაბელ ალამინ, რაბენა ათინა, და მსგავსი, ანუ რაბ სახელის გამოყენებით მას მიუმართავ. ასეთნაირად არაბულში ლამაზად ჟდება და ჟღერს, რა თქმა უნდა, ქართულში ეს არ გამოდის ისე. ასეთნაირად ალლაჰის სახისთვისების დუაში ჩაქსოვებით კეთდება დუები. თუმცა შუამ ალალისაცემ ძალებს, რომ ამ თვისების გამოყენებით მხოლოდ ალლაჰს ჯენნეთი უნდა ვეხმესთ. რა თქმა უნდა, ეს სახისთვისება ამ სხავსი რაღაცა არ არის ისეთი, როგორ ისეთ არ უნდა ვიფიქროთ და წარმოვიდგინოთ, როგორც ადამიანის სახეა. ეს არავინ არ იცის დედამიწის ზურგზე, არავის არ დაუნახავს ალლაჰი რანაირი არაფერია. ჩვენ უბრალოდ ვიცით, რომ ყურანში, სუნნეთში არის საუბარი ალლაჰის სახეზე, მაგრამ რანაირია ეს ჩვენ არ ვიცით. ჩვენ მხოლოდ იმას ვამბობთ, რომ ისეთი რაფერც ალლაჰ შეეფერება და მისთვის ნაკლის მიმსადაგებელი არ იქნება, რადგანაც ალლაჰი ყოვლად უნაკლო. დამთავრ. ის არც ეთქმილებას არ გავს. ლეისა კემისლიჰი შეიუნ ვე ჰუვა სამიუულ ბასირ. მის იმსგავსი არაფერია და ის ყოვლის ხედველი, ყოვლის მცოდნეა. ამ თავში მოყვანილი მტკიცებულებიდან გამომდინარეობს, ანუ ამ ჰადისიდან ორ საკითხზე მახვილდება ყურადღება და ორ რამეს ვწავლობ, რომ ალლაჰის სახით ყველაზე მთავარი საведრებლის გარდა სხვა რამის ведრება არ შეიძლება მოუწონარია. მეორე მტკიცებულება იმისა, რომ ალლაჰის ერთ-ერთი თვისება არის სახე, ანუ სახის გონა მას მისთვის. განმარტება: წინა თავი იმათ შესახებ იყო, ვისაც სხვები თხოვდნენ, ვისაც სხვები თხოვნით მიმართავდნენ, ანუ ალლაჰის სახელით მას თხოვდნენ, ან თავშეფარებას, ან თქვათ მისაცემ რაღაცას. ყველაზე დიდი ვესილე ალლაჰის სახელით რამის თხოვნა. აქედან გამომდინარე, მუსლიმმა, რომელსაც ალლაჰის სახელით რამეს თხოვენ, ალლაჰის სახელის მიმართ პატივისცემა უნდა გამოავლინოს და მუსლიმ ძმას ხელი გაუმართოს, დახმარება აღმოუჩინოს და მთხოვნელი უკან არ უნდა მიაბრუნოს. თუმცა ამ მუსლიმმაც თავის ძმებს თავი არ უნდა მოაბეზროს ყველა სიტყვაზე, ყველა იმაზე, ღმერთი ხათრისთვის, ალლაჰი ხათრისთვის, ალლაჰის სახელითაც. ასეთი ამოჩემებით არ უნდა მოახდინოს ამ დუის, ას ведრების, ან თხოვნის ამ ფორმის გაუბრალოება არ უნდა მოახდინოს მისი სიხშირით. მაგრამ თუ მართლაც დიდი გასაჭირის ქვეშ აღმოჩნდება, რაღაცა ძალიან ჭირდება რაღაცა თემასთან დაკავშირებით და დახმარება, ამ შემთხვევაში უნდა მიმართოს ამ ფორმას. ეს თავი კი მათ შესახება, ვინც თვითონ ამ თხოვნელი ან მავედრებელი. თხოვნელმაც ალლაჰის სახელთვისებების მიმართ პატივისცემა და მოკრძალება უნდა იქონიოს და ალლაჰის კმაყოფილებისთვის ამ ქვეყნიური რამები არ უნდა ითხოვოს. ანუ ალლაჰის სახის თვისების, ამ თვისების გამოყენებით ამ ქვეყნიური რამეების თხოვნას არ უნდა შეუდგეს. ალლაჰის სახის ხსენებით მხოლოდ ყველაზე დიდი საведრებელი მიზანი, 64-ის სიკეთეები, მისი კმაყოფილი სახის ხილვა და მასთან საუბრის ბედნიერება უნდა ითხოვოს. ანუ ჩვენ ვიცით, რომ მორწმუნეები ალლაჰ სუბჰანაჰუ ვათაალას ჯენნეთში იხილავენ. ალლაჰმა ჩვენც ნასიბი გაგვეხადოს ინშაალლა. ალლაჰის სახელით ამაზე დიდი სათხოვარი და საведრებელი არ არსებობს. ამ ქვეყნიური და უფრო ნაკლებად მნიშვნელოვანი
სურვილების ღმერთზე შევედრება შეიძლება. ეს აკრძალული არ არის, ამ ქვეყნიური რამეების რაღაცა ღმერთზე ვედრება, თუმცა მოუწონარია მისი სახის თვისების ნუაში გამოყენება და ასეთნაირად ამ ქვეყნიური. ეს არის ერთ-ერთი უძვირფასესი თვისება ალლა სუბჰანაჰუ ვა თაალასი და ამით მან ჯენნეთი უნდა შეევედროს. თუმცა ეს ვედრება არ უნდა იყოს ალლაჰის სახის თვისებით მოხსენების შედეგად ავლენილი ვედრება. والحمد لله رب العالمين والصلاة والسلام على رسولنا محمد وعلى آله وأصحابه أجمعين თუ მოგწონთ ისლამის სკოლას ვიდეოები, გამოიწერეთ ჩვენი არხი, გააქტიურეთ სიახლეების მაუწყებელი ზარი და იყავით ჩვენთან ერთად. ერთად შევისწავლოთ ისლამი.